მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კვირის აქცენტი. მე კი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ზაფხულის სეზონზე ალბათ ახალციხეში არაერთ ტურიზმს შეხვდებოდით, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ადამიანს და ალბათ მათი დიდი უმრავლესობა აუცილებლად იქნებოდა ახალციხის ციხეზე. სწორედ ისტორიული კომპლექსის ტურისტულ სეზონზე უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენს გადაცემაში. ტურისტულ სეზონზე ახალციხის ციხემ იანვრიდან აგვისტოს ჩათვლით 800,000 ლარამდე შემოსავალი მიიღო და 116,475 ვიზიტორს უმასპინძლა. Запхулис сезонзе висаубреб დღეს კონკრეტულად დღევანდელ გადაცემაში ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის ახალციხის ციხის ექსკურსია მძღოლი სალომე გელაშვილი. მოგესალმებით სალომე, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწერებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. სალომე, დასრულდა აგვისტო. არ ვიცი, ამდენ დასრულდა ტურისტული სეზონი ახალციხის ციხეზე, მაგრამ ასე ვთქვათ, რაღაც ზაფხულის სეზონი დასრულდა, როცა ისეთი ბევრი ტურისტი მოდის ხოლმე ქვეყანაში, რაღაც ბევრი სხვადასხვა ობიექტის სანახავად. როგორი იყო აი ეს სეზონი, ზაფხულის სეზონი, როგორი იყო ახალციხის ციხეზე? სიამაყით მინდა ვთქვა და აღნიშნოს ფაქტი, რომ რაც ციხესიმაგრე გაიხსნა, მოკლედ ყველა წელი უკეთესია, ვიდრე წინა წელი. ანუ ყველა წელი გაცილებით უფრო ბევრი ვიზიტორი შემოდის. უფრო მეტი ვიზიტორია, ვიდრე წინა წელებში. და ანუ წინა წელთან შედარებით გაიზარდა რაოდენობა და ეს არის. რა თქმა უნდა გაიზარდა, კი, ახლა მაგალითად თუ ვიმსჯელებთ ხოლმე აგვისტოს მონაცემებით, წელს აგვისტოში შემოსული გახლავთ 28,696 ვიზიტორი, რაც გაცილებით უფრო მეტია ვიდრე მაგალითად 2018 წელს აგვისტოს მონაცემებთან შედარებით. ანუ ციხეში გაქვთ სტატისტიკური მონაცემები როგორც უცხოელების ალბათ, ასევე შიდა ტურიზმი, ადგილობრივების, ანუ ამ ეს ციფრი როგორია, უცხოელები უფრო ჭარბობდნენ თუ ადგილობრივები? ერთნაირად ან თანაბრად შემოდის ქართველების და უცხოელების, ეს დიდი განსხვავება სიმართლე რომ გითხრათ არ არის. ანუ ერთი რაოდენობით არის ორივე, უცხოელების და ქართველების. აჰა. თუმცა არის სეზონი, როცა მაგალითად უფრო ნაკლებად შემოდიან, მაგალითად ახლა იყო აი ივლისში რომ ასე ვთქვათ აქციები იყო თბილისში, ამას და ხელი შეუშალა ჩვენთან ტურისტების შემოდინებას, მაგრამ უცხოელ ტურისტებს გულის ქართველების და უცხოელებიც დიახ, მაგრამ როცა დამთავრდა ანუ ეს აქცია, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე დიდი რაოდენობით კვლავ წამოვიდა ტურისტები ჩვენს ციხეზე. ანუ ესეთი კონკრეტული მაჩვენებელი იყო დაბალი ამ დღეებში, რაღაც გამოუკეთეს. ხო, რაღაცა უფრო ნაკლები იყო, მაგრამ რა თქმა უნდა შემდეგ ისევ უფრო ეს მაჩვენებელი ავიდა მაღალ ციფრამდე, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ალბათ მაისში გეკნებათ ხოლმე უფრო ბევრი ადგილობრივი ტურისტები, დამსვენებლები, დამთვალიერებლები. მაგრამ ანუ ჩვენ ციხეზე სეზონია, არ მთავრდება. ანუ ყველა სეზონს ყავს თავისი მნახველი. მაისში ხდება ხოლმე ექსკურსიები, ჩამოდიან საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან. ანუ ზაფხული გაცილებით უფრო ტურთულია, მაგალითად ვიძრე ვთქვათ სამთარი, მაგრამ ყველა სეზონს მაინც თავისი მნახველი და თავისი ტურისტი ყავს, ასე ვთქვათ. უცხოელ ტურისტებზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ყველაზე მეტი რომელი ქვეყნიდან ყავთ ხოლმე და ჩვენთან ახლა უფრო ეს ევროპის ქვეყნები შემოვიდნენ. დიდი რაოდენობით არიან შემოსული ისრაელიდან, პოლონელები მოდიან დიდი რაოდენობით. ასევე არაბებიც არიან და ინდოელებიც, რუსებიც მოდიან და ასევე წინა წლებთან შედარებით გაცილებით უფრო დიდი რაოდენობა შემოდის გერმანელების და ასევე ფრანგებიც საკმაოდ მოკლედ მომრავდა ჩვენ ციხესიმაგრეზე. გვაქვს სტატისტიკური მონაცემები, ესეთი კონკრეტული ციფრები, მაგალითად წელს ყველაზე ბევრი ვთქვათ პოლონელები იყვნენ და გასულ წელს ვთქვათ სხვა ქვეყნიდან. კი, რა თქმა უნდა, ეს მიმდინარეობს, კი, ყოველდღიური, ყოველთვიური და ყოველწლიური აღრიცხვა, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს ჩვენ ციხეზე. მათი ინტერესი რა არის, ალბათ შენ გიდადაც მუშაობ? კი, მე ექსკურსიის მოლი გახლავთ. კონკრეტულად ამ შემთხვევაში საზოგადოებასთან ურთიერთობის საზოგადოებაში მოვალეობს შეხება, მაგრამ ესე ზოგად ხარ გიდი? კი, რა თქმა უნდა, მე უშუალო შეხება მიწევს ტურისტებთან, ანუ ინტერესის სფეროს წარმოადგენს აბსოლუტურად ყველაფერი. როდესაც უკვე ჩვენ ციხეზე მოდის ტურისტი, იმას აინტერესებს, ანუ არა მხოლოდ ციხის და არა მხოლოდ ჩვენი კუთხის ისტორია, ანუ სრულიად საქართველოს ისტორია ინტერესებს უკვე მას. და როდესაც მაგალითად ჩვენთან ეპიგრაფიკა გამოფენილი და როდესაც ნახულობენ ჩვენს დამწერლობას, ანუ ყველაზე დიდი ინტერესი მოდის მაინც ჩვენს დამწერლობაზე, ჩვენს უნიკალურ დამწერლობაზე, რომელსაც ახტაცებაში მოყავს აბსოლუტურად უცხოელები, ნუ ქართველებმა, რა თქმა უნდა, ვიცით ჩვენი ესეთი დამწერლობის უნიკალური ისტორია და როცა აი უცხოელს უყვები რომ ჩვენ დამწერლობა ქონდა ძველი წელთაღრიცხვით უკვე მე-6 საუკუნეში, რა ვიცი,
ცდილობენ სიტყვების გამეორებას. კი, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში იციან ხოლმე, როდესაც შეხვდებით გამარჯობა ნახვამდის დამადლობა თითქმის ყველა მიწის დია. კომპლექსის ტერიტორიაზე თუ არის ობიექტი, რომელიც განსაკუთრებით მოსწონს ტურისტებს, მაგალითად, ტურს ვიწყებთ, არც ტური ქვია, ალბათ თვალიერებას ვიწყებთ იმ ობიექტიდან. ჩვენ ნათურელებას, ანუ ტურისტებს ხვდებით ციხესიმაგრეს ქვედა ნაწილში, სადაც ბილეთები მოწმდება, მე როგორ გადავდივართ ზევით, ანუ ისტორიული ნაწილში. Ну იმხელა ციხესიმაგრე, იმხელა კომპლექსია, 8 ჰექტარზე გახლავთ გადაჭიმული და რომ შეუძლებელია იქ რამე არ მოგეწონოს, ნამდვილად ძალიან ლამაზად არის ერთმანეთთან შერწყმული სიძველე და სიახლე და ამას ახტაცებაში მოყავს, რა თქმა უნდა. ქართველებით და უცხოელებით და აბსოლუტურად ყველა, ну განსაკუთრებით მოწონებას, რა თქმა უნდა, მოწონთ ეს შენობები, რომლებიც იქ არის და ну ყველაზე მოწონებას ალბათ იმსახურებს მუზეუმი თავისი უნიკალური და უძველესი მასალით, რომელიც და მისი ისტორიით, რომელიც ასე ვთქვათ, მასშია წარმოდგენილი მე-18 საუკუნეში გაიხსნა პირველი მუზეუმი და რა თქმა უნდა, შეგვით მასალა გახლავთ ძალიან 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 ბევრი და ძალიან საინტერესო. Ну ამით ინტერესდებიან. თუმცა კომპლექსის ტერიტორიაზე რამდენიმე რელიგიური ნიშნის, მაგალითად ეკლესია გვაქვს იქ, მეჩეთი. კი, ეგ იმსახურებს ხოლმე გაკვირვებას, თოცა ხედავი, რომ პირველი ანახებ ეკლესიას, შემდეგ უკვე ანახებ შენობას, რომელსაც მეჩეთის ფორმა აქვს, მაგრამ ოდესაც უყვები, რომ ეს შენობა არ გახლავთ მეჩეთი და ესეც არის ჩვეულებრივად ეკლესია, როდესაც ეუბნები, რომ ეს შენობა ნაკურთხი გახლავთ როგორც ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი, ანუ რა თქმა უნდა, ეს არის საოცრება, როცა იგებენ, რომ ანუ ამ ფორმისთან მიუხედავად ეკლესია უნდა არ მოქმედი. კი ბატონო, წელს მთელ საქართველოში საუბრობდნენ იმაზე, რომ რუსმა ტურისტებმა იკლეს ნაკლები იყო 2019-ის ზაფხულში, როგორი იყო ამ ხრივ ახალციხის ციხეზე რუს ტურისტები? ანუ როგორც წინაწლებში არ იყო წელს ნაკლებობა რუს ტურისტებს? გეტყვით, რომ ნაკლებობა იყო, როგორც წინაწლებში, პრინციპში მე მგონი რაოდენობა ისევ იგივე შემოვიდა, ანუ ესე ძალიან დაბალი რაოდენობა, ან ძალიან მაღალი არ ყოფილა, ვთქვათ. როგორც მაგალითად ისრაელიდან, პოლონეთიდან შემოდიან, ან თითქმის იგივე რაოდენობით შემოდიან რუსეთიდანაც ტურისტები. ისტორიულ პერიოდზე მეკითხა, მინდოდა მეკითხა სალომე, ყველაზე მეტად რომელი ხანა აინტერესებს, თქვით რომ მუზეუმში 18 საუკუნის ნივთები აინტერესებს ხოლმე, არის კიდევ რომელიმე პერიოდი, რომელსაც განსაკუთრებით გეკითხებიან და განსაკუთრებული ინტერესი აქვს? აი ეს დამწერლობაზე გავამახვილებ ყურადღებას. ეს პერიოდი ალბათ როცა შეიქმნა ჩვენი ამბანი. აი დამწერლობა ყველა საინტერესო და ყველაზე მეტად აინტერესებს ნამდვილად. Претензиული ტურისტების შესახებ თუ ყავთ ასეთები, ან რა ვიცი, იმედგაცრუებულები თუ ყოფილა რაღაცა სხვა ეგონათ, ან ადგილობრივებიც, რაღაც ჩვენ დახوارს ახალციხის ციხე და ძალიან მაგარი, შეიძლება სხვა ნაკეთობა ჰქონდათ და რაღაც სხვა დარჩა. სიმართლე რომ გითხრათ, ესა იმედგაცრუებული ტურისტები მეტად არ მინახია, ალბათ არც ყოფილა ციხესიმაგრეზე. აი პრეტენზიული ტურისტი უფრო შემხვედრია. აი რა ზია პრეტენზია? ისე პრეტენზიული, როგორც მეგონი ქართველებს ესე გვაქვს ხასიათი ეს პრეტენზიულობა, მაგრამ ეს პრეტენზიული ტურისტი, როდესაც აიყვანს გიდს და მოუსმენს ისტორიას, ანუ როდესაც გაიგებს სად არის და ძალიან ბევრ საინტერესო მასალას შეიტყობს, მოკლედ იმის შემდეგ ეს პრეტენზია სადღაც ხრება ხოლმე და რა თქმა უნდა, მერე დიდი სიყვარულით და მოწეწებით გვემშვიდობები ახლობე, ანუ ესე მოკლედ ეს პრეტენზიული ტურისტი არ გაგუშვია და ესე იმედგაცრუებული არ გაგუშვია ნამდვილად ციხიდან არასდროს. როცა ვცხოვრობთ რაღაც გიდის მომსახურება ძალიან კომფორტულია, ხო? გიდის მომსახურება გატარებს მთელს კომპლექსში, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ინდივიდუალურად მოდიან და თვითონაც გადაადგილება. რამდენად ხელსაყრელია ამ ხრივ კომპლექსი? მაგალითად, პრეტენზია იგივე შეიძლება ჰქონდეს ტურისტს, რომ არ აქვს სადღაც მიმანიშნებელი, არ იცი, სად არის ეგეთ წოდებული საპირფარეშო წყალი და ასე შემდეგ. ანუ შეუძლია, მარტივად შეუძლია გადაადგილდეს კომპლექსში. ხშირად ყოფილია შემთხვევა, რომ როდესაც მოდის მაგალითად ვიზიტორი, შედის საინფორმაციო ცენტრში, იღებს ბილეთს და გიდის გარეშე ის უკვე ისტორიულ ნაწილში. როდესაც ზევითადის ხედავს, რომ ანუ ძალიან ბევრი შენობა, ძალიან ლამაზი აბსოლუტურად ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ არ იცის ისტორია, თუ რატო დგას ეს შენობა მაგალითად იმ ადგილას, ანუ არ იცის ისტორია. ყოფილია შემთხვევა, არ დაზარებიათ, ეს ხშირი შემთხვევა სხვათა შორის, არ დაზარებიათ, ჩამოსულან უკან, აუყვანიათ გიდი და მე უკვე რა თქმა უნდა просто интересо გამختارა მათი მოგზაურობა ახალციხის ციხეზე. აი სწორედ მაგიტომ, როცა ისტორია არ ვიცი რომელიმე ობიექტის, თუმცა არც გიდის აყვანა მინდა, ჩემით მინდა გადავაადგილდე, თუ არის პატარა მიმანიშნებელი საინფორმაციო დაფები, სადაც შემიძლია რომელიმე ობიექტის შესახებ ამოვიკითხო. მაგალითად, თუ მივედი, თქვა ეგეც მეჩეთთან, ხო? იქ
ამოვიკითხო რა არის ეს, როდის აშენდა და ასე შემდეგ. ამოიკითხავთ რა არის, იმიტომ რომ არის პატარა საინფორმაციო დაფა, მაგრამ დანარჩენ ისტორიას ანუ მაინც გჭირდება გიდი. რამდენ ხშირია ხოლმე გიდის აყვანის შემთხვევები? ანუ ძალიან ბევრია. კი. უფრო ბევრია ვიდრე ინდივიდუალურად გადაადგილება ალბათ კომპლექსში. მე მგონი უფრო მეტია ალბათ ვისაც გიდი აყავს. კი. ზოგადად რამდენ რთულია თქვენთვის აი ეს მუშაობა? გიწევთ მაგალითად სხვადასხვა ასაკის ადამიანებთან მუშაობა? პატარებიც არიან, ყველა უნდა დააინტერესო. გიდი უნდა იყოს ისეთი, რომ ჩართო ხო ადამიანები? და ეს მარტივად მისეს ინფორმაცია რაც გაქვს. როგორ ხდება და ინტერესება? აი ჩვენმა მრავალ წლის გამოცდილებამ გვასწავლა ის, რომ აბსოლუტურად ყველა ტურისტს უნდა ესაუბრო თავის ენაზე, მოკლედ. და თქმა უნდა, როცა მოდის ძალიან პატარა ბავშვი და მოდის დასრული ადამიანი, იმას ვერ მოუყვები ერთნაირად. ამიტომ ჩვენ გვაქვს გამომუშავებული, ასე ვთქვათ, როგორ ვესაუბროთ, როგორ მივაწოდოთ პატარას ისტორია ჩვენი კუთხის და როგორ ვესაუბროთ მაგალითად და მივაწოდოთ ისტორია დიდს. ამ თავის ენაზე უნდა ვესაუბროთ, აღნიშნეთ და პირდაპირ გაგებითაც რომ გავიგო. კი, ანუ ისტორიულ ფაქტებს ვერ მიაწვდი მაგალითად პატარას, როგორც თქვა, ანუ რაღაცა შელამაზებული, რაღაცა ესე ლამაზად გაზღაპრებულად, ნუ გააჩნია პატარასაც, მაგრამ მე მყოლია მაგალითად რამდენიმე თვის წინ პავდა ჩვენი ადგილობრივი ბაღი იყო მოსული და ძალიან სახალისო და ძალიან საინტერესო ექსკურსია გამოვიდა, მე ვიყავი მათი გიდიც სხვათა შორის. აი რაცა ბაღის ბავშვები მოყავთ მაგალითად ექსკურსიაზე, რამდენიც ინტერესოა ია ბავშვებისთვის ისტორიული რაღაც მომენტების, ხანის, ობიექტების ნახვა. აინტერესებს? აი ამას საკში. ძალიან შენობები, ანუ ხმართ მხოლოდ შენობები აინტერესებს პრინციპში, შენობები აინტერესებს ძალიან და შემდეგ როცა უკვე მუზეუმში შეგყავს, იქ არის ნუ იარაღები, ასე ვთქვათ, სამკაულები და მონეტები და ეს რა თქმა უნდა ბავშვებისთვის ანუ მათ ინტერესს ზედაპირულია ინტერესის სფერო. თვილა ძალიან საინტერესოა. ხო, ალბათ რთულია ელაპარაკო საუკუნეებით, რაღაც ამ საუკუნეში ეს მოხდა, იმ წელში ეს მოხდა. ხო, მაგრამ მთავარ ინფორმაციას მაინც ვაწვდით ხოლმე. ესე სუბუკად ბავშვურ ენაზე. რამდენიმე ენოვანი გიდია, რამდენადაც ვიცი, რაბათ სიხაზე რამდენ ენაზეა შეგიძლიათ? ჩვენ გვყავს გიდები, ანუ ქართულ ენოვანი, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენოვანი, რუსულ ენოვანი, ფრანგულ ენოვანი, გერმანულ ენოვანი და თურქულ ენოვანი. არის მოთხოვნა მაგალითად გერმანულ ენოვანზე, ფრანგულ ენოვანზე თუ უფრო მეტი? აი მე წაღანა აღნიშნე, წინა წლებთან შედარებით გაცილებით უფრო დიდი რაოდენობა შემოდის, ასე ვთქვათ, აყავთ ფრანგული და გერმანული ენოვანი გიდები, ვიდრე მაგალითად ანუ წინა წლებში, ყო წელს გაცილებით უფრო მეტია მაჩვენებელი, ანუ იმადა, ასე ვთქვათ, გერმანელმა და ფრანგმა ტურისტებმა. რამ განაპირობა, როგორ ფიქრობ, აი მაგალითად გერმანელების დაინტერესება საქართველოს და როგორც ვიცი, აი როგორც ჩვენს გერმანულ ენოვანი გიცოცხლეს, რეკლამა გადის ჩვენი როგორც ყველა სხვა ქვეყნებში და შესაბამისად უცას უნახეთ ტელევიზიაში, გაჩენია ცროლი, რომ ეს სტუმრონას ლამაზ ციხეს, რომელიც საქართველოში არის და შესაბამისად შემოვიდნენ და მოინახულეს ჩვენს. ა რეკლამა ახსენეთ, როგორ ვაინტერესებთ ცხოველ ტურისტებს, თუნდაც ადგილობრივებს, ხო, ქვეყანაში მცხოვრებლებს? როგორ ვანახებთ, რა გვაქვს ამ კომპლექსში? გაქვთ რეკლამო ურთიერთობები რომელიმე ქვეყანასთან? კი, მაგალითად ანუ ამ საფხულში ჩამოსული იყო თურქებმა გადაიღეს რეკლამა, ასევე უკრაინელებმა გადაიღეს. ისინი იღებენ თავიანთვის თუ თქვენ უკვეთავთ? არა, თავიანთვის იღებენ და უშვებენ თავიანთ ქვეყანაში, თავიანთ არხებს, რა თქმა უნდა, ყველა ეს დიდი რეკლამა, როდესაც ნახულობ ეს. რა ინტერესი აქვს ამ შემთხვევაში? აი იმ ქვეყანას, არ ვიცი, არის იმ კომპანიას, რომელიც იღებს ციხეს და რეკლამას უშვებს თავის ქვეყანაში. ალბათ ის, რომ მათმა ადგილობრივმა ხალხმა ნახოს და გაიცნოს საქართველო. ხშირია ასეთი შემთხვევები, როცა ჩამოდიან და იღებენ? კი, წელს იყო, კი, წელს სამი კლიპი და რგოლი გადაიღეს ჩვენ ციხეს და ასევე ჩვენი ბანერი დგას ბორჯომის პარკში, შესასვლელში და რა თქმა უნდა, იქაც ნახულობენ ჩვენს ბანერს და შესაბამისად მოდიან და მე უკვე ადგილობრივად ნახულობენ ამ. რა შეიძლება ბუკლეტებს? კი, ბუკლეტებიც გვაქვს, რა თქმა უნდა. და სასტუმროების ქსელით უკვე ჩართულია მაშინ, იმიტომ რომ ტურისტი როცა შემოდის მაგალითად ახალ ციხეში, სადღაც უნდა გაჩერდეს, ხო, ან ბორჯომში თუ არის თქვენი საკონტაქტო ინფორმაცია, არ ვიცი, ან ციხის რეკლამა, როგორ ხდება დაკავშირება ესე კომპანიებთან, თუ უკავშირდებით?
Мы არ მაქვს ინფორმაცია მაგაზე. Უფრო ადმინისტრაციო. Კი, უფრო ადმინისტრაციის სფეროა. Თუ დასრულდა, ანუ ზაფხული სეზონი დასრულდა, ციხეზე თუ დასრულდა სეზონი, ახლა რა ეტაპზე ვარ და იკლო? Ანუ ზაფხული სეზონთან დაკავშირებით, რადგან თქვით, რომ ძალიან დიდი რაოდენობა იყო ტურისტების, ციხე მუშაობდა 9-დან 10 საათამდე, მოკლედ ესე მუშაობდით. Თუმცა, რადგან ახლა უფრო შენელდა, ესე ვთქვათ, ტურისტების შემოდინება, წელს ანუ ჩვენ უკვე გადავედით 9-დან 8 საათამდე ვართ, რადგან უფრო ნაკლები ტურისტი შემოდის. ოქტომბერში გადავალთ 9-დან 7 საათამდე და მე რა უკვე რა თქმა უნდა 9-დან 6 საათამდე, ესე ზამთრის სეზონს, ზამთრის სეზონს ედი. А როცა ბნელდება უკვე დამთავრებს ციხე მუშაობას. А როცა ბნელდება, ანუ ამ ეტაპზე დამთავრებს ესეთი განათებული ლამაზი ღამის თავისუფალ ნაწილში შეუძლია. კი, ქვედა ნაწილში რა თქმა უნდა. ზემოთ 8 საათის მერე აღარ ვშობენ ამ ეტაპზე. Сияхლები თუ გქონდათ ამ წელს გასული წლისგან განსხვავებით ახალციხისიხის კომპლექსში? Დიახ, გქონდათ სიახლეებიც, რა თქმა უნდა. ჩვენთან გაიხსნა, რადგან ჩვენი ციხე საზრუნავს ტურისტების კომფორტზე, გაიხსნა ციხესიმაგრის ქვედა ნაწილში ბავშვთა გასართობი ოთახი. Ანუ ვისაც ვინც მოვა, მოკლედ შეუძლია დატოვოს თავისი ბავშვი, დიახ, და შემდეგ თავად დაათვალიეროს ზემოთ ციხესიმაგრე ბავშვის გარეშე, შემდეგ ჩამოვიდეს და რა თქმა უნდა, ანუ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ ბავშვს დახვდება ძალიან ფერად და ძალიან ლამაზი გარემო და მასზე ისრუნებენ ის აღმსდელები, რომლებიც იქ მუშაობენ. Და მუზეუმში იარაღების ნახვას უჭირდება. Ის უფრო ალბათ პატარა ასაკის ბავშვებით სწავლობენ ხოლმე ერთი შემთხვევაში. გარდა ამისა კიდევ ერთი სიახლე გქონდა, ანუ წელს წინა წლებისგან განსხვავებით ეს პირველი შემთხვევა იყო, რომ ჩვენ მათ ციხე, ასე ვთქვათ, ითანამშრომლა უნივერსიტეტებთან, უნივერსიტეტთან ჩვენ ადგილობრივებთან. დიახ, ჩვენ წელს ყავდა სამი სტუდენტი გიდი, ექსკურსია მსხვილი, რომელიც ასე ვთქვათ სეზონზე, როცა დაამთავრეს სასწავლებელი, მუშაობდნენ ჩვენთან, ანუ სეზონურად მუშაობდნენ. კი, ბატონო, მათ ხალხი კრულები და აფთადებული, რა თქმა უნდა, ჩვენთან, რომელიც გრძელდება თუ არ ვწდები ოქტომბრის ბოლომდე, როცა უკვე დაეწყებოდ სწავლა, რა თქმა უნდა, ისევ დაუბრუნდებიან თავიანთ ჩვეულ რეჟიმს. თუმცა ეს მეგონი ძალიან დიდი გამოცდილება იყო მათთვის და დიდი ალბათობით ეს არ იქნება პირველი და ბოლო შემთხვევა, გაგრძელდება ანუ ახალციხისიხის ადმინისტრაციის თანამშრომლობა უნივერსიტეტთან და ალბათ მე მგონი სამომავლოდ სხვა სტუდენტებიც ესე ვთქვათ მოვლენ და ეზიარებიან, ასე ვთქვათ. ესო რა პროფესიის იყვნენ ისტორიკოსები? არა, ისტორიკოსი არც ერთი არ იყო. იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტები იყვნენ სამი. Да, როგორ ხდება თქვენთან დაკავშირება? Магалитат гидобот сурველი სტუდენტი როგორ შეიძლება? А, ჩვენი ადმინისტრაცია იყო, ანუ გვწანდებოდა უნივერსიტეტში და შესაბამისად, ანუ მე მოყვა ამას გამოხმაურება იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ დღეს ჩვენთან მუშაობენ. Შემდეგ მოვიდნენ, რა თქმა უნდა, და სეზონურად მოკლედ დაიწყეს მუშაობა ჩვენთან. გავუადვილდათ კიდევ? А, სხვადასხვაც კი, არ გაძნელები არც ერთს, როგორც მე ვიცი. ქართულენოვანი გიდები იყვნენ, ხო? Არა, ქართულენოვანიც იყვნენ, ქართულენოვანი სამივე, რა თქმა უნდა, გარდა ამისა, ორი რუსულენოვანი იყო და ერთი იყო ინგლისურენოვანი, ანუ ქართულ-რუსულ და ქართულ-ინგლისურენოვანი. თან კარგი იყო, იმიტომ რომ ეხმარებოდნენ ასე, ანუ ჩვენ გვც გვეხმარებოდნენ და ასევე ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ თავათაც ესე საფულში არ იყვნენ. ზოგადად გიდების რაოდენობა რამდენად საკმარისია, როცა ტურისტები შემოდის? აი, ამ ეტაპზე ვთქვათ, როდესაც ვთქვით რომ დაგვემატათ გიდები, ამ ეტაპზე სრულებით საკმარისი იყო, იმიტომ რომ წინა წლებისგან განსხვავებით ტურისტს აღარ უწევდა ლოდინი, მაგალითად რომ გიდი როდის მორჩება, რომ შემდეგ სხვა ექსკურსია წაიყვანოს, ანუ ეს ლოდინის რეჟიმი არ ყოფილა, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი კომფორტული ზონა იყო ტურისტებისთვის, რომ პირდაპირ ანუ მოდიოდნენ, იღებდნენ ბილეთს და აყავდათ კიდე, ანუ კიდე უკვე ელოდებოდა მათ ადგილზე. სამომავლოდ თუ გეუბნოთ რა იმის სიახლეებს, რადგან მიდიოდა დასრულებისკენ ახალციხის ციხეზე შემოსული ტურისტი და მთოლიერებელი, რა იმის სიახლე თუ ექნება მომავალი წლისთვის მოგალით? კი, რა თქმა უნდა, როგორც ყველა წელს, რა თქმა უნდა, წელსაც იქნება ძალიან ბევრი სიახლეები, ასევე გეგმავთ გასვლით ტურებს, მოკლედ ჩვენი ადმინისტრაცია ექსკურსიამ ცხოვრებთან შეგვეხმარებით. დიახ, ანუ მოცაც მომა მაგალითად ტურისტი ჩვენთან და გვეკითხება, რომ ნუ ძალიან კარგი თქვენი ციხე, მაგრამ კიდე სხვა რა შეიძლება რომ ნახოთ? ჩვენ რა თქმა უნდა ვურჩევთ ყოველთვის ძალიან ბევრი სანახაობა, ხო, ჩვენთან ძალიან ბევრი ისტორიული ადგილია. ჩვენ ვურჩევთ, რა თქმა უნდა, მაგრამ გარდა ამისა უკვე
ეს აქტიურ ფაზაში ეს მხოლოდ ასე ვთქვათ ვარაუდის დონეზე არ არის, ეს აქტიურ ფაზაში შედის, რომ ანუ ცეცმობა ტურისტი და ვთქვათ უნდა ან ჯავახეთის დათვალიერება, ან უნდა ვარძია, საფარა, ზარზმა და ასე შემდეგ, ადგილობრივი გიდი ჩვეულებრივად გამოყვება მას და გარდა ჩვენი ციხის ასევე ანახებს მოკლედ ჩვენს კუთხეს ძირფესვიანად, ანუ მთლიანად. ანუ ეს იქნება სიახლე და თქვენი იგი გამოსვა, დიახ. და ასევე ჩვენ ვიყავით კიდევაც ჯავახეთში, მე მგონი ერთი თვის წინ აუწინოთ ეს ვიყავით, გასვლითური მოვაწყეთ, რომელსაც ამავდროულად ალბათ უკვე ვესტუმრებით დამთვალიერებლებთან ერთად, ანუ ჩვენ ტურისტებთან. საგარეო თუ ხდება ხომ თქვენ გადამისამართება საწავიდეს ტურისტია, თუ კი შეგდი კითხებიან, სად შეიძლება, რა შეიძლება ნახონ. კი, ყოველთვის ხდება, თუ მოდის ადამიანი ჩვენთან, გიკითხება რომ ძალიან ლამაზია თქვენი ციხე და კიდე რა შეიძლება რომ ნახოთ. ჩვენც რა თქმა უნდა აბსოლუტურად ვაწყეთ ყველა ინფორმაციას, რა და როგორ და სად შეიძლება ნახონ. კაი, ძალიან მე დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საუბრისთვის. დაგემშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ახალციხისციხის ექსკურსია მსხვილი სალომე გელაშვილი. ჩვენ საუბრობდით ტურისტული სეზონის შესახებ ახალციხისციხეზე. მე დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.